მოცემულობა არის ასეთი. ყოველი მხრიდან მიდის შეტევა იერიში, ომი, ეროვნული ცნობიერების წინააღმდეგ. ეროვნული ცნობიერების ნიშანსვეტი მეოცე საუკუნეში გახდათ კოლხური კოშკი და 21 საუკუნეში კოლხურ კოშკს ეს მოვალეობა სამშობლოსა და ერის წინაშე არ დაუკარგავს. ბუნებრივია აქედან გამომდინარე აღმოსურნე ჩასახრება კოლხურ კოშკს იავარქნებს დღეს ყოველ მხრივ ებრძვის და რაც ასე საგანგაშოა ებრძვის იმ ღირებულებებს რაც შინარსდება კოლხური კოშკიდან და რასაც აშინაარსებენ კოლხური კოშკის გამშინარცებელი ადამიანები დიდოსტატი კონსტანტინე ზვიად გამსახურდია ქალბატონი მანანა გამსახურდია არჩვაძე გამსახურდია და ასე შემდეგ. ბუნებრივია ასეთ ვითარებაში როდესაც ქართველმა ერმა 2-3 დღის წინ არ დაუშვა ლისის ტბაზე გენერალური შეტევა ქართულ ზნეობაზე და ქართულ ცნობიერებაზე, ეროვნულ მსოფლმხედველობაზე, ძალები, შენებული ძალები, ეგრეთ წოდებული დემოკრატიის ლოზუნგების აფრიალები იწყებენ ახალ შეტევას კოლხური კოშკისა და მისი ბინადრების წინააღმდეგ. აქედან გამომდინარე კოლხური კოშკის დღეს გამშინაარსებელი მისი იდეების განხორციელებელი ქალბატონი მანანა არჩვაძე გამსახურდია იძულებული გახდა უკვე მეორე დღეა გადაედგა უკიდურესი ნაბიჯი და დაეწყო შიმშილი. შიმშილობა ზნეობის დასაცავად, შიმშილობა ეროვნული ღირსების დასაცავად, შიმშილობა იმისათვის, რათა ქართველი ერი გამოერკვიოს. ვაჟა-ფშაველას ბახტრიონში მაშინ, როდესაც მამაკაცები ვერ ასრულებენ იმ მოვალეობას, რასაც ქრისტეს მხედრული მოვალეობა ჰქვია, ხალი, დედა, სანათა ასრულებს ამას. ქალბატონი მანანა ითავსებს დღეს ამ მოვალეობას და იგი გადაეპარა თავისი დედობრივი კალთით ქართული ღირსების ხომგურებს. მე მიყვირს ერთი რამ, როგორ გაუბედეს ქართველ ერს, რომ იავარქმნილიყო კოლხური კოშკი, არამარტო ასე ვთქვათ მისი კედლები, მისი აგურები, მისი ოთახები, არამედ აქედან წამოსული ეროვნული აზრი, რომლის საფუძველზე აღდგა ქართული სახელმწიფოებრიობა. აი ასეთია მოცემულობა და რატომღაც ქართველ ერს არ მიეჩნია
დღეს კონფური კოშკის ირგვლივ განვითარებული მოვლენები გენერალურ შეტევად ქართული სახელმწიფოებრიობის წინაა. ეს ასეა მეგობრებო და მე ერთი რიგითი კაცი ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი ვეტერანი კონხური კოშკის მსოფლმხედველობაზე გაზრდილი კაცი დანანებით გეუბნებით რომ გამოვხიზნდეთ დავირაზნოთ დღეს ქართული ღირსების დაცვა ქართველი ერის მარადიულყოფის საქართველოს მარადიულყოფის თიშობლის წილფედრილობის შეუგინებლობის მთავარი საბრძოლო ფრონტი ისევე როგორც 2-3 დღის წინ ამან გაიარა ისის ტბაზე, დღეს ეს გადის კონფური კოშის მისადგომებთან. ქალბატონი მანანა შეიძლება უხერხულია, მაგრამ უნდა ვთქვა და თქვენს მოგეხსენებათ, რომ არ გრძანდება იმ ასაკში, რომ აი ასეთი უკიდურესი პროტესტი შიმშილობის სახით მისთვის ადვილად გადასახარი იყოს. გამოფხიზდეთ, დავდგეთ ერთად და არ დავშვათ მორიგი ტრაგედია. აი ეს მინდოდა მეტად.